Şişara spilo. Spilo თანდაყოლილი მოსაზრებულობით გამოირჩევა. Ამ მხრივ იგი მხოლოდ ადამიანის მსგავს მაიმუნებს, შიმპანზესა და ორანგუტანს ჩამოუვარდება. Საინტერესოა, რომ ამ გოლიათს ეშინია ჭიანჭველებისა, რომლებიც ხორთუმში ლორწოვანგარში უძრებიან და ძალიან აწვალებენ. ჭიანჭველებისაგან თავის დასაცავად, ძილის დროს იგი ხეს ეყუდებოდა ხორთუმს პირში იდებს. Სიარულისას თუ ჭიანჭველას შეამჩნევს, ხორთუმს მაშინვე ზევით წევს. Spilo kargat surasta, tsqavidobebis dros, khshirad ekhmareba adamianas.